Hadzsirpászába. Gadalpa. Tács, abban visszavom zadeba. Húgva egy suat reális. Suat visszhaná. Ó, sad modi hon. Tata.
Selam deniyorum ya kısa yaşı. Hareketle başlıyor ama. Şimdi ben de olsayım aşkım. Magazinde de o da uçurla çalışıyor.
ესაა სუფთა პირი, ხო? ხო. ეს როგორი თეთრია? რო გადაატარებ ხვალ გაიკრება შპალერი? ხო, რა ეს ვაფშე შრება, ეს არანგული შრებო. ვა! შენცხელი გვინდა რომ იყოს. ეხლა რა მისულა? უნდა ნახევარი საათი უნდა კიდე მელოდა. ჯერ კიდე ყურო და მერე გაშალოთ სუფრა. შენ მომიწვალე. ეხლა ეს გადა. გადა უნდა შენცხელი გვინდა რომ იყოს. აი ეს. კარგი პურსკი რა გეცები ძალიან. შველი პური მესამე დღესაც კი კარგი არის. მე მიყვარს ფათაშოს. მესამე კი არ ერთი კერძო. მარი ბედერა. შენ უკანხდება ეს მე ყველა ფერი. რადი. როგორ? ისა.
Sapore. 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 Ez tu gara eta tabaz, eta osma alga moiaz, zetar gara ikziz. Elena se tiene va.
რენალისის როგორი არია ეს? რა, სალათა თუ რა? აჰა, ჭიქები გვინდა, თეფშები გვინდა. Сейчас порче нахмета чёрненько, ёмчало ამაზი იქნება. ნახეთ, უ! კიდე, კამერაში ძიებ შეარ ჩანს ფერი. აი, ჩა. ფერი ნახე რა ცუდი ფერი ჩანს. არ და ალამაზია. ვერ გადმოსცემ. მე ცუდა ხარ ძიამედო.